Არაძე, შემდეგ სტიეპოვიჩი, აქ შევიდა საჯარიმოში. ზივზივაძე გახლდათ ეს, რომელიც დაარტყა საბოლოო ჯამში და კუთხურზე გადადის ბურთი. ზივზივაძე, რომელიც მოუტრიალდა იქ მცველებს და მოახერხა კარგი დარტყმა კარში და რომარანი მიხელალავიძის კარგი თამაში შეიძლებოდა აქ ფაცაცია შეცდა ამ ეპიზოდში. მოახერხა მაინც ზივზივაძემ კარში დარტყმა და 1-0 გავიდა მაინც გოლი და მეჩვენე წუთზე დაწინაურდნენ ქუთაისელები. საკმაოდ ძალიან ცუდი თამაში დაცვაში ათუმელთა, ისევ შეიქმნა აქ ხიფათი ყველა სტანდარტიდან, ეს სტანდარტიც და გატანილი გოლით დასრულდა საბოლოო ჯამში ბათუმის დინამოს კარში. ნახოთ კიდევ ერთხელ გამეორებით. ციხალიძე ძალიან კარგად აწვდის და აზაცკის კიდევ ერთხელ დაარტყმევინეს ბათუმის დინამოს მცველებმა. ნახოთ ვისაჯობა ალექსანდრე აზაცკიმ, ეს ტეიდი გახლდათ ჯერ იქ სხვებსაც გადააფრთხილეთ.